მოგესალმებით. Ჩვენ ძირფასო, ეგულო სმენელო და მაყურებელო. ვაგზელებთ საუბარს პოლიტიკაზე, OS პოლიტიკა. მართალია, ჩვენ ხშირად ვერძოთ ვიდეოებს, ამას თავისი მიზეზი აქვს და ახსნაც აღაჩნია, ადრეს მოგასცემეთ და გითხარით ამ მიზეზების შესახებ. ყველაფერი, რაც უკავშირდება საზოგადოებრივ და პოლიტიკურ საქმიანობას, ეს პირდაპირ დაკავშირებულია საკმაოდ რიგ საკითხებთან. გადასამალია და ქართველები იმ შეძლების უკვე ვეღარ ვართ, მე გულისხმობ საქართველოში ქართველებს, უბრალოდ ვიგით ქართველს, რომელსაც ის რესურსი არ გააჩნია. რაც გააჩნდა დაუშვათ 90-91 წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირი უკვე იშლებოდა და შემდგომ დაიშალა კიდევ. დაახლოებით 10 წლიანი რესურსი იყო იმისა, რომ ქართველს კიდევ თავისი თვითყოფადობა, თავისი შეგნება შეენარჩუნებინა 91 წლის 6 იანვრის შემდგომ. ვინაიდან ამ საბედისწერო თარიღს იმიტომ ამბობ, მოხდა დამხობა ეროვნული მთავრობის განსაკუთრებას პრეზიდენტის და იქიდან დაიწყო ჩვენი უბედურება. რა თქმა უნდა, ჩვენ დიდი ფასი გადავიხართ. მე მაშინ მახსოვს, ყველა ჩვენგანი ერთია ამ სულისკვეთებით ვიყავით გამშვალებული, რომ ბალას შევჭამთ, თუნდაც დამოუკიდებლები ვიყავით. დიახ, ზოგადად ასეთი აზრი იყო ჩვენს გულებში, ჩვენს სულში, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ეს რესურსი დიდი 10 წლამდე არც კი გაგვგონა. მაგრამ ასე თუ ისე ჩვენ ქართველობა უწევდით იმ გამოწვევებს წინააღმდეგობას, მაგრამ უკვე 90-იანი წლების ბოლოს, 2000-იანი წლების დასაწყისში ეს მუხტი ეროვნულიც და ეს ეროვნული მუხტი, რა თქმა უნდა, რაც უნდა დიდი იყოს სულისკვეთება, მას თავისი საფუძველია ამ ჩვენ ყველას ერთად არის ეკონომიკა, ჩვენი შეძლება, რამდენად ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ადამიანი და ზოგადად კაცი სულის და ხორცის ერთობაა. და იმ დროს რაღაც კუთხით ჩვენ კიდევ ვინარჩუნებდით როგორც ასეთი ერი, როგორც კოლექტიური ერთობა ამ ქართული ეთნოსისა, ამ ცნობიერებას და ჩვენ ღირსებას. მაგრამ მთელი რიგი დიდი შეტევების და იმის შედეგად მოხდა ისე, რომ ჯერ მუხტით ჩავდა, მერე ეკონომიურმა ასეთმა პოლიტიკამ შეიძლება მთლიანად ესე იგი სახსარი გამოაცალა ქართულს და მერე იძლავრის იმ ანტიქართულმა ძალებმა, რომლებსაც გამიზნულად ჰქონდათ მაღებული მიზნად დასახული, რომ ესე თანდათანობით მათ თავს მოგვახვიეს თავისი ლიბერალური, პირდაპირ ვიტყვი, ლიბერასტული, ეგრეთ წოდებული დემოკრატიული ესეთი სოფხედვა, თავისი უგვანი ცხოვრების წესი, რომელიც სინამდვილეში ღვთის მებრძოლობას ნიშნავს. ეს არის სოდომი და ბაბილონის გოდოლი. და ამ ბაბილონის გოდოლის არქიტექტორები იყვნენ იმდროინდელი საზოგადოებრივი და პოლიტიკური ის ძალები, რომლებიც იმ სისტემას ემსახურებოდნენ ერთგვარად. რა თქმა უნდა, ქართველი არის წინააღმდეგ. ამის ხაზგასმა ასე ვაკისებ პირდაპირ და ხმამაღლა. და ეს მერე ისახება ჩვენსაც რა. ერთადერთი შემიძლია გითხრათ, ჩვენი ორგანიზაცია საზოგადოებრივი პოლიტიკური გაერთიანება, იგივე პარტია, ისეთივე ადამიანებისგან შედგება, როგორც უმეტესი 80%, მინიმუმ 80% ქართველია. ხო და აქედან გამომდინარე, ეს
შიგა გლოვებს ეს არის დამოკიდებული საკმაოდ ჩვენს შესაძლებლობაზე და მოგესალმებით. აქედან მაგალითად თბილისში რო ქუთაისში რაღაცა თუნდაც სამძიმარზე ჩახვიდე რაღაცა ჭირდება, ხო? საზოგადოებრივ ტრანსპორტში თბილისში რომ ვზრუნავ, იქაც რაღაცა ჭირდება, რა. ჯერ კომუნიზმში ჩვენ არ ვიცხოვრით, უბრალოდ კომუნიზმის კონტურებს ვისახავდა ის სოციალისტური წყობაში ის მთავრობა და სხვათა შორის მაშინ ადამიანი უფრო დღის ადამიანს და იმ დროინდელ ადამიანს რო შევადარებთ და მე თუ მე ვადრი როგორც სადაც დედამიწა ის მაშინდელი საბჭოთა ადამიანი საბჭოთა საქართველოში ცხოვრები ქართული უფრო მეტად მორწმუნე და უფრო მეტად ქრისტიანი იყო და ზნეობრივი იყო, თუმცა სისტემა იყო უღმერთო, წყობის წყობილება უღმერთო იყო, ათეისტური იყო ის წყობა. ვინმე დღეს, სადაც უმეტესობა ჩვენ ეკლესიაში დავდივართ, ქართულს გულისხმობ და რამის ყველა დღესასწაულზე არ წირვას ლიტურგიაზე არ ვაცდით. ზნეობა საწავი. ეს საკმაოდ დიდი პრობლემა. აი ეს ვარ გავსი. რა შეიძლება? თან კიდე მალ-მალე ესე იგი გამოსვლა რაღაც საკითხებზე. აი წვრილ-მაწვრილ საკითხებზე ჩვენი ის არ ხარ. თუმცა ნიშნულობა თემები, რომელიც თემებიც არის უმთავრესი და უპირველესი პრიორიტეტი იმებზე ყოველთვის ვსაუბრობ. ახლა ბოლოს მე კარგად მინდა შეგახსენოთ და კარგად მახსოვს რა თემებს შევეხეთ წინარე ჩვენ საუბარში. ასე დავჭერთ. უნდა გითხრათ, რომ ქართველობას და საქართველოს როგორც ღვთისმშობლის ქვეყანას და ქართველებს თავისი მისია აქვს როგორც ღმერთის წინაშე და ისე დანარჩენი კაცობრიობის წინაშე აღსასრულებელი. ულისხმობ იმას, რომ საქართველოში უნდა მოსულიყო და საქართველოში მოვიდა მეორედ ჩვენი ხსნელი სიტყვა, ცხოვრყოფილი სიტყვა, რასაც ჩვენ უმრავლესობა ქრისტეს ვეძახთ. ესე ქრისტე არის იგივე სიტყვა. მაცხოვრება ჩვენ გითხრა, რომ მე ვარ ანი და ხოე. ანი და ხოე ეს არის ქართული ამბანი. მაცხოვარი იყო ჩვენი როგორც მასწავლებელი ცხოველმყოფელი სიტყვა, ცოცხალი სიტყვა იყო. და საქართველოში უნდა მომხდარიყო ეს და მოვიდა კიდევაც. და ამის შესახებ ბატონ აკაკი გვაცნო ვინაიდან ბატონ აკაკი გულისხმობ ბატონ აკაკი ჯორჯაძეს ის გახდა საზღვრო კაცი ვისთანაც მოვიდა ეს ცოცხალი სიტყვა მეორედ. და იქიდან დაიწყო ამ სიტყვის გასხადების შედეგად ეს მოვლენა. ყველასთვის ყველას გასაგონად, ყველას დასანახად ეს ამ მოვლენაში ვიყავი ჩართულები ჩვენ ყველა და ვართ კიდევაც. ეს კიდე გავიმეორებ, რომ ეს არ არის რელიგიური თემა. ეს არ ეხება მარტო ქრისტიანობას და ქრისტიანობაში მარტო მაინც დაუშვათ მართლმადიდებლებს ან კათოლიკებს, ვატიკანს გულისხმობს. ეს ეხება ზოგადად დედამიწის ყველა რელიგიას, მაგრამ თავისი არსით ეს როგორც არ არის რელიგიური მოვლენა, არც პოლიტიკური მოვლენა, ეს მასზე მაღლადი მოვლენა. რელიგია და პოლიტიკა ეს ჩვენი ადამიანისთვის დამახასიათებელი ადამიანში არსებული ეს უნდა ჩვევები მათგან ჩამოშებული ინსტრუმენტები. თავად მე კაცი შექმნილია ჩვენი მამაზეციების სახე და ხატი. ამიტომ მისი მეორედ მოსვლა ეს ყველაზე მეტი პოლიტიკაა და ყველაზე მეტი რელიგიაა. მაგრამ საკითხი არ წდება რელიგიურად. ეს დღიდან ამ სიტყვის გაცხადებისა ყოველთვის ამბობდა ბატონი აკაკი,
როგორც საზღვრო კაცი და ეს საკითხი წყდება ჩვეულებრივად აი ამ სიტყვებით ვიტყვი პოლიტიკით. იმიტომ რომ როდესაც ადამიანს უჩნდება აზრი, ეს აზრი არის სიტყვა. სიტყვა არის ღმერთი. ჩვენ ვართ ყველანი სიტყვის მატარებლები. ჩვენ წერილები ვართ. სიტყვა როგორც წერილი, აი ესეა თითოეული ადამიანი წარმოუდგენელი. და თავის პირველი მოსვლისას მასწავლებელმა წერილები ამას ჩვენ გვიდასტურებს, ამბობს რომ თქვენ ახართ იგივე ღმერთის მეგობრები, იმიტომ რომ მას ჩვენთან მეგობრობა უნდა. როგორ შეიძლება იმ მეგობრებს დაუშვათ რაღაცა განსხვავებული ამერიმე სახეობა ცხოველების. შეუძლებელია ანტაგონისტურად არიან ისინი დაწყობილი. დაუშვათ გეგმით და სხვა დაუშვათ. ამიტომ რეალურად ჩვენ მართებდა ამ სიტყვის მარტივად მიიღება. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ნებისმიერი კაცი, ნებისმიერი ადამიანი წერილი იგივე სიტყვა. ეს კიცდება ასევე თანამედროვე მეცნიერული მიღწევით, რასაც გენეტიკა ქვია. ყველა ადამიანს აქვს თავისი ფუნქცია, რომ დნმ-ში წერია ის მოცემულობა სიტყვით, სიტყვების წყობით, რომელიც მე წინადადებს შეადგენს და მას თავისი ფუნქცია. ეს ადამიანები რომ ერთიანდებიან ეთნოსები და მე რომ ჩამოყალიბდნენ როგორც ასეთი ერები, ამ ერებს ისეთივე ფუნქცია აქვს შესასრულებელი, როგორც დაუშვათ კაცობრიობა ხო ერთია. აი კაცობრიობა თუ ავიღებთ ერთი კაცობრიობა, ერთი კაცი, რომელიღაცა ვიზლის ფუნქციას ასრულებს, რომელიღაცა ეთნოსი და ერი ასრულებს თავის ტერიტორიული საცხოვრისი ადგილით, თვალის ფუნქციას, ყურის ფუნქციას და ასე შემდეგ იმ ორგანოების რაც ადამიანს გააჩნია. ამიტომ არ შეიძლება რომელიმე ერის და ეთნოსის წინააღმდეგ და სურვილი იმისა, რომ ეს ერი ან რომელიმე ეთნოსი თავის საცხოვრისით არ იყოს და უსურვოთ ამას. იმიტომ მაცხოვარმა მოგვიტანა ეს ცნება, რომ არათუ მოყვასი უნდა გიყვარდეს, ტერიც გიყვარდეს, იმიტომ რომ ეხლა მოგეხსენება ჩვენ ცხოვრობდით საქართველოს მთელი ამ 10,000 წლების მანძილზე ჩვენი წინაპარი ავასაიდან არ მოსულა, ეს არ ვართ დაბადებიდან, აი ამ მიწა-წყალზე, რასაც კავკასიონი ქვია. მარტო ეს კავკასიაში ერთი პატარა ნაწილი საქართველოს ქვია. მთელ კავკასიაში იყო ეს ქართული ეთნოსი დაბადებიდან. ჩვენ პირდაპირი ხაზი ვართ ღმერთის. იმ ენაზე ვმეტყველებთ, იმიტომ არის ჩვენი ენა ქართული იგივე ლაზარე, ქრისტეს მეგობარი. რომლის გამოც იტირა მაცხოვარი. იმიტომ რომ ლაზარე და ქრისტე არიან თანატოლები. ქართველობას გვაქვს გადასაწყვეტი აი ეს უმთავრესი საკითხი, რომ ჩვენ გავაგებინოთ დანარჩენ მსოფლიოს როგორ უნდა განხორციელდეს პრინციპი მტერის გიყვარდეს. მოგეხსენებათ, რომ ისტორიის კაცობრიობის ანგლიის ცხოვრების მანძილზე შეგნებულად ნაცვალი სიტყვის იგივე ანტიქრისტეს ცნობიერების შედეგად ეთნოსები, ერები, ადამიანები, სახელმწიფოები ერთმანეთს სამყაროს სასიცოცხლოდ დაუპირისპირდნენ პირველობისთვის. და მოგახსენებთ, რომ პირველი ვინც აუმხედრდა მამაზეციოს, ხო ეს იგივე ანგელოზი იყო, ერთ-ერთი მთავარანგელოზთაგანი იყო, რომელიც თავისი დასით გამოეყო პირველობისთვის. და მოხდა დიდი ომი. ჯერ კაცობრიობა, ჩარლსში შეიძლება არც იყო ეს პერიოდი, მაგრამ რაღაცა რელიგიური წყაროები ჩვენ გვაცნობს, რომ უმთავრესი ერთ-ერთი აპოკრიფული მოცემულობიდან ვიცით ჩვენ ამ ერთ-ერთი აპოკრიფებიდან არსებობს აპოკრიფები, როგორც
სახარებებისა არსებობს ძველი ათმისეული აპოკრიფები. რომ დამიჯნა თურმე, ერთ-ერთი ვერსიით მომხდარა იმის გამო, რომ კაცი რო შექმნა მან მე მამაზეც თავის კაფედას სახად ყველას უნდა დაყვანი ეცა და ამის გამო ეს არ დააკეთა ერთ-ერთმა ამბიოსმა ყოველ შემთხვევაში ესეთი აპოკრიფი არსებობს თუმცა ამის ნაწილი თავად ყურანშიც არის ეს გამოცემული დეტალები ეხლა არ მივეხა თეოლოგიური და ეს რელიგიური ისენი შემთხვევა მაგრამ ჩემპენი გაზეთების კითხვები ჩვენი საზოგადოება ეს რომელსაც უსმენს ქართველი სმენელი და მაყურებელი და თვალსადევნებს ამ თემებზე ძალიან ბევრი აქვს გაგონილი და მოსმენელი და ნასწავლი პათოლოგიაში ჯორჯაძეს უბრალოდ ვახსენებ და გახსენებ თქვენ ახლა თუ სხვა ვინმე შემოვა მაშინ ის უნდა დაინტერესდეს რა აქვს პათოლოგიის საუბარი რა როგორ არის გადმოცემული და როგორ არის ახსენებული რა ახსენი არის უამრავი მასალა და იმ უამრავი აი ამ ებეთელა მასალიდან აი ამ საზოგადოების საკმაოდ დიდმა ნაწილმა პოლიტიკურმა და საზოგადოებრივ მოძრაობაში ყოფნა ერთწოდებულმა ინდივიდებმა ბევრმა აიღო ეს ნაწილი რა ქვია ეს სიტყვები და დღეს შემიძლია გითხრათ რომ ხელისუფლებაც ამ სიტყვით საუბრობს მისი ეგრეთ წოდებული დაუძინებელი ვაი ოპოზიცია რა სიმაღლეში ოპოზიცია ქართული არის ტრებიეროვანია რა უშო ას მოძრაობას ხუთიანი პროექტი ანაჩვენებიც ესე საუბრობენ იმიტომ რომ ყველას მე ვიცი მე თვითონ ამ ორგანიზაციიდან პოლიტიკური პარტიის შექმნა დაფუძნებიდან ვარ თავმჯდომარე და ვიცი რომ სამაგიდო წიგნად სახელმწიფო თეთრ ბატონაგების გაზეთები აქვს კიდევაც პროგრამები გამოცემული და დაბეჭდილი ჩვენი ორგანიზაციის და ეს ყველაფერი შემოყვანილი თუ მოვლენას გამორიცხავ მაშინ აკაკი ჯორჯაძე ყოფილა ესეთი გენიოსი რომელიც ამ თემებზე საუბრობდა და რომლის სიტყვით დღეს ყველას აკეთებს და ძალიან კარგია უსაუბროს მაგრამ თუ მოვლენას გამორიცხავ მაშინ ქურდობა გენეცვალი რა მარტივად და ქურდები ხართ ყველა. იმიტომ რომ ადრესას არ ატვით. ვინ მოხსნათ ეს ცნობიერება, ვის ესაზღვრება, ხო? უბრუნდები. და აი ეს უნდა მივუცეთ ჩვენ დანარჩენ კაცობრიობას, რომ მტერიც გიყვარდეს ეს იმას კი ანიშნავს, რომ გავეშებული მტერი რომ მოდის შენი ოჯახის, შენი მშობლების, დედის, მამის, შვილის და ასე შემდეგ გასაუბედური მოსაკლავად შეიძლება ესე პაციფისტი იყო. მაშინ ჩვენი წინაპარი აქამდე არ შეასრულებდა თავის ფუნქციას და დღეს ჩვენ თუსლები არ ვიქნებოდი და დღეს ქართველობა არ ვიქნებოდა. თუ ესე უნდა გაიგო პირდაპირ. უბრალოდ აქ საკითხი ეხება იმას, რომს ვინმე კაცი შენ გიპირისპირდებოდეს და წეულიდეს და შენ სიკვდილს ლამობდეს, ხო წეულა იგივე სიკვდილის სურვილია. შენ მას ასეთივე პასუხი არ გასცემ, მას უსურვო რომ სიკეთე, მეტი არ აქვს და დალოცე თქვენი მაწევარნიო. აი ესე აქვს ნაცხოვარს ჩვენსაც ნათქვა. აი ეს უნდა მიგვეცა. იმიტომ რომ ჩვენ ერთი მთლიანი ორგანიზმი, მთელი კაცობრიობა ერთი დიდი ერთობაა. ერთი დიდი ერთობაა, რომელიც შეადგენს ერთ კაცს, ესე იგი მთლიან კაცობრიობას. და ამის საფუძველი არ უნდა ჩაგვეყო. და ამას თავისი როგორც იტყვიან, აქვს მტკიცებულები, იმიტომ რომ ადამიანი ამავდროულად არის ურწმუნო თომა და ხელის შესაყოფი ჭირდება ჭრილობაში, რომ მაცხოვარი რომ გამოეცხადა ჯვარცმის შემდეგ მოციქულებს მარტო ურწმუნო თომა იყო, რომელსაც ეჭი შეიტანა და მოდით რომაო და ხელი ჩამოყენებდა და აქედან მოდის ურწმუნო. თომას ურწმუნოება ეს ზოგადად კაცის ისთვის დამახასიათებელია. დამანახე და ვირწმუნე. ხელი ჩამოყენებინა ვირწმუნე. და ამ მონაკვეთს თუ გავეხსენებ და შევაკრებოდეთ ჩვენ საზოგადოებას და ერთ კაცობრიობას, მას ხო არის თომას საყურადღებოდ და დანარჩენი ჩვენ გასაგონად ყურადსაღებად ამბობს, რომ
შემდეგ სიტყვებს ვარ. ნეტარია ის, ვისაც არ უხილვა და მე მირწმუნა. და კაცი წინ ედგა. სანამ ჭრილობაში ხელი არ ჩაყო თომა, მანამდე არ ირწმუნა, რომ მას ხო არ იყო. ესე იგი, წმენის როგორც თქვა, ხარისხებით განსხვავდება. აი ჩვენ წმენას განსხვავდება, ხო? რომ ადამიანი რო იბადება, ხო, რო იბადება, ჯერ რო ჩაისახება, ის მერე დედის კუცოში ემბრიონის სახით არის. მერე იზრდება ნაყოფი და სხვათა შორის მერე ხდება შობა, ხო? კაცობრიობა უნდა დაიბადოს და უნდა დავიბადოთ ჩვენ და ეხლა ჩვენ ზოგადად ვიბადებით ქრისტეში. დიახ, მეორედ მოსვლა გულისხმობს იმას, რომ ადამიანი უნდა დაიბადოს სულში. დიახ, მაგრამ პირდაპირ აქვს მაცხოვარს ნათქვამი, რომ როდესაც კითხეს, რისით გავსიაო და პირდაპირ შეადარა მაცხოვარმა მშობიარე ქალს. სალმობის, ესე იგი მშობიარობის დროს, როგორ დიდი ტირაილებით ხდება ეს უკანასკნელი, ეს დიდი აქტი ღვთაებრივი, როდესაც ადამიანი იბადება, როცა ბავშვი იბადება, ხელა ახალი სიცოცხლე იბადება. მაგრამ ამავდროულად ის განმარტებას გვაძლევს და გვეუბნება, რომ სული ჩობილი სულია და ხორცი ჩობილი ხორცია. მსგავსება არ ნიშნავს ტოლობას. აქ არის მიდგომებზე საკითხი. ამიტომ, როცა დაიბადება ბავშვი, ის ბავშვი სრულფასოვანია, როგორც ეხლა მე 3 წლის რო ხდება, მე 7 წლის, მე 10-12 წლის და ასე შემდეგ და მე უკვე დასული ადამიანი რო არის და მე უკვე შუა წლის რა თქმა უნდა არა, ხო? ამიტომ წმენასაც თავისი გრადაცია და ხარისხი გააჩნია. წმენა ცოდნის გარეშე ბრმა და ცოდნა წმენის გარეშე ასევე კოჭი. ეს ხო იდიომა, ეს ხო რეალობა. უბრუნდები ახლა ისევ იმ თემას, რომ მაგალითად დღეს რას პრობლემები გვაქვს, ყველაფერი ამ სულიერებიდან მოდის რა. ჩვენ აზროვნში შემოჭრილი ანტინაციონალური სიტყვის შედეგებია, რომლითაც მე ჩვენ ცხოვრებაში მოქმედებთ. ხე ნაყოფით იცვლო. იცით რა არის? საკითხი იმას ეხება, რომ ჩვენ ხო მორწმუნე ადამიანები ვართ, მორწმუნე ადამიანს ბერძნულად ესე იგი ეკლესია. როცა თავი და თავი ამ ცნობიერების გამრუდების, რა თქმა უნდა, იქ არის საძებარი რა, იქ. დარწმუნებული ვარ, თქვენ კარგად გახსოვთ, რომ მე 7 საეკლესიო კრება მე 7 მსოფლიო საეკლესიო კრება არის ჩატარებული და ბოლო კრება მე 7 იყო 787 წელს ჩატარებული მე-8 საუკუნეში. პირველი ნიკეას კრება იყო 325 წელს. და მერვე საეკლესიო კრებაზე ნათქვამი იყო, რომ როდესაც ეს სამბაო მოხდებაო, მეორე მსოფლიო კრება ჩატარდებაო, ეს იქნება ავაზაკთა შეკრება და ამ დროს მაცხოვარი მოსულიყო. 2016 წელს კუნძულ კრეტაზე ეს მსოფლიო კრება იქნა ჩატარებული. და მართლაც ისეთი განჩინებები რელიგიური მიიღეს, რაითაც დასტურდება, რომ მაცხოვარი სადღაც უნდა მოსული უნდა იყოს. იმიტომ რომ ყველა ნიშანია ამის დადებული, ხო? ზნეობრივი სვეტების მორყევა, სოციალური და პოლიტიკური კატაკლიზმები და 1000 უბედურობები. პირდაპირ ხდება ბეჭდით, ხეცის ბეჭდით დანიშნა და აღბეჭდა აი ამ ადამიანების დღეს ყველა ინტერნეტი აქვს სახში, თუ თავად ვერ ციფრული ამ ტექნოლოგიებით შვილი და შვილიშვილები ყავთ და ყველა შეუძლია და წვდომა აქვს იმ ინფორმაციაზე, რომ დიდი რიხით ხდება ტექნოკრატიული ეპოქის დამახასიათებელი პოლიტიკის გატარება. რას გულისხმობს ეს უკანასკნელი ტექნოკრატიული პერიოდი და ეპოქა? მარტივად
პირდაპირ მოწოდება ხდება მარტივი სიტყვებით თუ ავსნა, რომ აი თუ ადამიანი გულმავიწყი რო არის ამდენ ინფორმაციაში როიღება, აი აქ უნდა ჩაიბეჭდოს და ბევრი პირდაპირ გაკეთებული აქვს უკვე 80 წლებში. ჩიპები აქვს ჩადებული არის ადამიანებს. უბრალოდ მათ ვერ მოახერხეს ის რომ სოფლიო ერთიანი სავალუტო ფონდმა, სოფლიო ბანკმა, მათმა საცეცებმა, ეს ინსტრუმენტალიებმა ვერ განახორციელა ის პოლიტიკა, რომ ამღებული იყო ფული როგორც ესე იგი ბრუნვის ესე იგი მთლიანად მატერიალური ისა გადასული იყო ციკლებზე და მე სახელმწიფოებს ყველას მოეთხოვა თავისი მოქალაქეებისთვის ბეჭდი დაბეჭდა რა ესე იგი ჩიპების ეს ვერ მოხდა. მაგრამ რეალურ თლიან დედამიწისეულ მასშტაბში ვერ მოხდა, მაგრამ ქვეყნებს ხედავთ სადაც დიდი სიამოვნებით ეს პროცესი მიმდინარეობს. რა შეიძლება ანტიქრისტეს იმას რა ქვია მოსვლას ტაძარში აღარ პირდაპირ ლაპარაკობენ სიონისტები იუდეველთა თემი რომ აღარ ომარის ტაძარის მეჩეთი უნდა იქნეს დანგრეული და მესამე ტაძარი უნდა აშენდეს. და იქ თუ ვერ ახდება პალესტინისგან გამომდინარე პალესტინელები არაბების გამო ისობით აღარ აი ამ იუდეველების ერთ-ერთი სექტა ხასიდები, რომლებიც სოფლიოს ასევე დიდი წილად მართავენ, საკმაოდ დიდი ძლავრი რელიგიურ-პოლიტიკური მიმდინარეობა გახლავთ ეს უკანასკნელი, აღარ ჩვენ სამეზობლოში რუსეთის ნაწილში, რუსეთის ტერიტორიაზე ახალი იერუსალიმს აყვებენ. ზელენსკი იქაურია. რომელმაც ყველანაირი კავშირი გაწყვიტა ჩვენი წყევლაყურვა შემოგვითვალა არა დაგვიდო ის რომ ჩვენ ვეხმარებოდით, უსურვებდით სიკეთეს, ყველანაირად ხელს უწყობდით ჩვენ ძმებს და ეს იყოს მათაყვლელი ომი, მთავრობა ყველაფერს ამასა და როგორ გვიპასუხა. გადატრიალებაში გებულობდნენ მონაწილეობას უკრაინის სპეცსამსახურები აქ. როს მთავრობა და ერთში გაიწვია, ხო, შეურაცხყოფელი ქართველი ერისთვის შეურაცხყოფელი განცხადებები აკეთა პირველმა პირმა. ამ ვაჟბატონმა მწვანე კაცმა. ასევე ერთში. ეხლა ისევ დანიშნა. რატო? იმიტომ რომ ეხლა ბევრს ჰქონდა იმედი ეხლა ეს სულიერ საკითხები პოლიტიკურად როგორ ისახება. ბევრს ჰქონდა იმედი და ამ მთავრობასაც რომ დონალდ ტრამპი ვითომ ერთი მოსემულობით რომ აი მართლმადიდებელი და მოინათლა მართლმადიდებლობის დიდი გულშემატკივარი არიან ქრისტიანია. ფიცეწავს ბოლო მაგრებს კაცო. მე მაშინაც ვამბობდი იმას რომ სიძე ყავს ქუშნები რა. ეს არის სიონისტი იგივე ხასი. ოლიგარქებს და დიპსტეიტს ესე იგი ჩლოვან მთავრობას რო დაუპირისპირდა თვითონ ამ ერთ-ერთი მთავრობის ერთ-ერთი ჩვეულებრივი რომელიღაცა ჯგუფის წარმომადგენელია. რანაირად ჯერათ რომ ტრამპი არის უბრალოდ პოლიტიკური თამაშები. დღეს ტრამპმა გამოავლინა თავისი თლიანი სიგიჟეები წინარე საუბარზე მithქვამს რომ დონალდი ქვია Walt Disney-ის მულტფილმის მოგიტანეთ სადაც იხვი ეს პერსონაჟი რომელიც განასახიერებს საზღვაო იმპერიას არის ძალიან აგრესიული და ყველგან ყოფს სვირს. ეს იხვი დონალდი Walt Disney-ის ანიმაციურ ფილმში. და როდესაც არ გაზდის მას უფროსობა ყველაზე დიქტატორის დამყარება დანარჩენებზე მე იწყებს ჩხუბს რომ მიბეგება მე იღებს ტყუილებს შეარა მილიტარისტია პარტიას და აი ესეთივე არის დონალდ ტრამპი. ესე იგი ბოლო ნიშნები ერთ-ერთი რა არის ადამიანისთვის აი ესეთი ჩამოთვალე ძირეული ნიშნები. გონის შეშლა. ესე იგი ეს ადამიანი აი მომწყდარია რეალობას. ეს არის ხსოვანი ბატონი ასაკი თავისი, მაგრამ სიგიჟე არ ჩადის, კაცო. აბუდაბუში რო შეიკრიბნენ ევროპელები, რომელი ევროპასაც აკეთებინებენ იმ შავ საქმეებს, რომ დაეშალათ რუსეთის ფედერაცია, რომ და რუსეთის ტერიტორიები, თურმე მათმა სენატორებმა და კონგრესმენებმა თქვეს, რომ იმდენი არის, რომ ეს
ამის პირველი განცხადებელი მადლენ ოლბრაიტი იყო მაღალჩინოსანი ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი გამხმოვანებელი იმ პოლიტიკისა და იმ აზროვნებისა, რასაც ამერიკული ხედვა ქვია და ამერიკული პოლიტიკა. ეს რუსებსო არასწორად აქვთ, რუსეთსო ამდენი რესურსებია, დედამის და უნდა გაგვიყოს. ესე იგი, როგორ უნდა გაუყოს რუსმა თავის როგორ წარმოგიდგენთ ეხლა თქვენ სამი მეზობელი შემოვიდეს და ვიმე რატომ იქონება გაყო, კაცო და ეხლა ეს თოთახი მე მომეცი. ვიმე რატომ ავეჯია და ეს მეც მომწონს და წაიღო შენი ავეჯი. ეხლა მოსულა ეს თემა. და ეს თემა არ მოსულა. აი ეს კაცი აკეთებს, კაცო და ეს ყოველთვის ესე იყო. დიდი ყოველთვის ჩაგდავდა მცირეს, პატარას. საერთაშორისო ნორმები და საერთაშორისო ნორმები, აი გაერთიანებული ერების ორგანიზაცია რო შეიქმნა, ეს იყო გარანტორი ზესახელმწიფოებმა შექმნეს, ხო? ისეთი იყო როგორც საბჭოთა კავშირი და მეორე ამერიკის შეერთებული შტატები. ეს რუზველტის და პრეზიდენტ რუზველტის და საბჭოთა კავშირის პირველი პირის იოსებ სტალინის ერთობლივი დაყოფი რომ რაღაცა ნორმაში მოსულიყო ეს საერთაშორისო ურთიერთობები. ეს საერთაშორისო ურთიერთობებს აი ამ და გაერთიანებული ერების ორგანიზაციას მან წერტილი დაუსვა თავის პოლიტიკით. თავისი სწრაფებით, თავის მიზანდასახული პოლიტიკით. პირდაპირ განაცხადა, კანადას ვეუბნება, მე თქვენ გარჩენთ, მე ჩემი ეროვნული უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ვინაიდან თურმე გრენლანდიაში რუსი ვლადიმერ პუტინის მთავრობა აპირებს შეჭრას და საფრთხეების შექმნას ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ზოგადად აზრი საერთოდ არ აქვს რუსეთსაც. ან კიდე ჩინეთს, ამიტომ მე უნდა დავიკავო გრენლანდია და გრენლანდია ეკუთვნის დანიის სახელმწიფოს. ეხლა ჩასულია, არავის არ ელაპარაკება, მოლაპარაკებები ხდება όμως კარგს მიღმა. დონალდ ტრამპსა და ვლადიმერ პუტინს შორის და ზელენსკი აი ეგ არის გამოვიდა. და ზელენსკის იზოლირებული გახადა, რომელიც ზელენსკის ევროკავშირის გაერთიანებული აი ამ ასამბლეის და ამ სახელმწიფოში, ამ კავშირში შემავალი სახელმწიფოების იმედად იყო და მათი ფულით იყო და მათი იარაღით იყო ამ შემთხვევაში პირველ რიგში ბრიტანეთის, ხო? იმიტომ რომ მართალია ბრიტანეთი კი გავიდა ევროკავშირიდან, მაგრამ ეს ყველაფერი მამაძაღლობა სულ ბრიტანეთის ამბავია. იმიტომ რომ ანგლო-საქსებში, ანგლო-საქსურ აი დასავლეთი, რომელიც დასავლეთში მართავს ანგლო-საქსურია ეს დაჯგუფება, ბრიტანეთზე როგორც იმპერიის ჩასვენებულია და ეხლა ის ცდილობს ამერიკის შეერთებული შტატებთან გაერთიანებას. და აქაც ეს ჩვენთანაც ისახება. ბრიტანეთის ეს ყურები ჩანს ჩვენს აი რაც უბედურება ხდება დღეს ბოლო ხანებში, ბოლო წლების მანძილზე სულ ბრიტანული სპეცსამსახურის არის. და ეხლა დავასრულებ ჯერ ზელენსკის დასწრებით. ესე იგი პირდაპირ ესეთ განცხადებებს აკეთებს, მან წერტილი დაუსვა. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია არაფერს აღარ წარმოადგენს. მე ევროკავშირის ეს გერმანიის, საფრანგეთის და სხვა სახელმწიფო აი ეს პირებმა თქვენ რომ ჩვენ შევქმნით პოლიტიკური ევროკავშირი თავის სამხედრო იმასაც შექმნის. კი შექმნით, მაგრამ მე ახლა თქვენ მაშინ მე ნატოდან კარგად იყავით რა, წავა. ეს პირდაპირ ისე. რესურსი რამდენად აქვს, თუ ახლა ამ გაერთიანებულმა ევროპამ პირდაპირ უკრაინის მცირე რუსეთის გამო, ზელენსკის მთავრობის გამო, რუსის დაუწყოს ომი. სისულელია. გრენლანდიაში, აი ახლა გრენლანდიის მხარდასაჭირად კონტინგენტი გაგზავნა ევროკავშირმა. დანიის სამეფოს მხარდასაჭირად, ესე გრენლანდიაში შვედმა გაგზავნა 2 კაცი, 2 ერთეული ჯარისკაცი, ფრანგმა 5, იმან 3, იმან 1 იტალიური და გრენლანდიას დაიწყო, თორემ ეხლა რაღაც ჯარისკაცი დადგა და ტრამპმა თუ მოინდომა, ეხლა გრენლანდიაში თითოეულ ორლა აი ამ იმასაკე რომელიც 20-ს არ შეიკრიბა რა. გრენლანდიის დასაცავად ევროკავშირის სამხედროების ჩასვლით, ეხლა ის მოერიდება თითქოს.
ეხლა რაც შეეხება მინდა გითხრათ საქართველოსაც ეს როგორი ისახება მე თქვი წინარე საუბრებში და ჩემი მინდოდა გამემეხულებინა ყურადღება ბრიტანეთს ბრიტანეთი იყო აი პირდაპირ რატო ბრიტანეთი მუშაობს ისრაელთან ერთად საქართველოს წინააღმდეგ ქართველი საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ ესე იგი საქართველოში ქართული მთავრობის დამხობა ეს გულისხმობს საქართველოს უნდა დაიშალოს ვინაიდან ჩვენ არ შევასრულეთ მათი მითითებები და აი ის უბედურება არ დავიმართეთ თავს რაც დაიმართა მცირე რუსეთმა თავის იგივე ძმებთან ომში BBC არის ხო რომ მთავრობა დაადანაშაულა აკრძალული პირველ მსოფლიო ომში აკრძალული აი მომწავლებელი გაზის ნივთიერების აი მეხანძე სახანძრო ჭავლი რომ მიუშვეს იმ სატანისტებს და სულიერ სიტყვის მნიშვნელობა რომ მოიწამლა ხალხი. ესა BBC კერძო კი არის, მაგრამ ეხო პროპაგანდისტული მანქანა. პროპაგანდისტული მანქანას როგორც იდეოლოგიური, აი ბეხრეკის საშინელია, აი ამ ურჩხულის ერთ-ერთი ის გახლავთ მართველი უშიშროება და სპეცსამსახური. და ბრიტანეთის სპეცსამსახური პირდაპირ ექვემდებარება ბრიტანეთის და ინგლისის მონარქს. მე ინგლისის მონარქზე გეტყვით, ეხლა დიდი ამბები რო არის ატეხილი ირანის წინააღმდეგ. ბრიტანეთი თავისი არსით არანაირი ვითომ სეკულარული სახელმწიფოა. ესმით? რომელიც რელიგია არის. როგორ არის სეკულარული სახელმწიფო? თეოკრატიული სახელმწიფოა, ხალხო. ჩვენ თვალებში ნაცარს გვაყრიან, გამიგეთ ეს ვაიპატრიოტები, რომლებიც ამბობენ თურმე ბრიტანეთი არის დემოკრატიის სიმბოლო, ეს ძველი ნორმი. მოგახსენებთ ანგლიკანური პროტესტანტული ეკლესიის თავი კაცი არის ბრიტანეთის მონარქი. სამეფო გვირგვინი არის ამ ანგლიკანური პროტესტანტული ეკლესიის უხუცესი რელიგიური უმაღლესი მოღვაწე. და მონარქი კიდევ მოგეხსენება საერისკაცობაში რასაც წარმოადგენს. ესე იგი თურმე თეოკრატია და გვაბოლები, ვითომ კონსტიტუციური თუ რაღაცა ჯერ კონსტიტუციაც არ აქვს ძალიან დემოკრატიული საპარლამენტო მმართველობა და ფინანსები, ჯარი, უშიშროება, სპეცსამსახური, ყველა ეს ბერკეტები ისე მონარქთან ათანხმებს. პრემიერი რო დაждდება, პარლამენტი რო აირჩევს, ქვედა პალატა, ზედა პალატა და რო შედგება და მთავრობა ყალიბდება, მთავრობის კანდიდატებს თუ არ დაადგეს მონარქი, ესე იგი ვინ ყოფილა მთავარი ბოსი, კაცო, ამ ბრიტანეთის სახელმწიფო პოლიტიკურ სტრუქტურაში? იასნა, ხო? გასაგებია, ხო? ესე იგი მონარქია. და მონარქი ამავდროულად რელიგიური ლიდერიც არის. და ესე იგი თეოკრატია. და იმ ვაიპატრიოტებს გეკითხებით ეხლა რომლები ამბობთ, რომ იმპერია არ არის და თურმე ჩვენი დაუძინებელი მეგობარი, ჩვენი დაუძინებელი იმპერიაა. თუ გაგახსენებთ, ბრიტანეთის საოკუპაციო ჯარი რო შემოჯლაგუნდა 1918 წელს და ბათუმის ოლქი რო ოკუპაცია გააკეთა. მაგათ ჩაგონები დაშნაკს ომხოება ომი რო გამოგვიცხადეს და თამის თბილისთან რო იყვნენ და მე თბილისს პასუხი გავესწრე. და უნდა რომ ჯარი ჩაგვიყენა. ბრიტანეთი არის ყო ის, რომელიც აი ამ დიდ ორი საუკუნე ვიცხოვეთ რუსეთში, ბრიტანეთი არის ყო რომ ვიცხოვდა ყველაფერს ისაზღლეს. ბრიტანეთი არის ყო რომ აკეცებდა ხან თუ ხარს უჭერდა თურქეთს და ხარ ოსმალოსას და ირანსაც. ჩვენ წინა ეხლა რა გამოვიდა მე ხა ჩვენ ვართ ის ზალა, კრაფ სირია ზალა, ესეა წევში. ქართული სირია რა თქმა უნდა ზალა. ბევრი გამოჩნდა მოსაზრება რომ თურმე აი ეს ყველა იმეორებს ბატონაკაკის ნათქვამს რომ ლაბორატორიაში და მაგრამ მე ეს რო იქნები შენ კი გახდები
დამოუკიდებელი და იტყვი რომ მე ქართველი ვარ, რაც გვევალება პოლიტიკურად. მაგრამ მე მაინც სოფლიო აი ეს ურჩხული დაგჭა. ბიჭო, კი დაგჭარბოს, მაგრამ ქართველიერი ვარ გამოხატულება იმ კრავისა, რომელიცაც ვალდებულება გვაქვს, ჩვენი მისია გვაქვს, რომ მივიღოთ ეს მოსული სიტყვა, ეს კრავი და ქართველიერი ამ შემთხვევაში ამას განასახიერებს. მაგრამ და პოლიტიკურად როგორ ქართველმა უნდა თქვას, რომ მე ჩემი თავი ჩემად მევკვდის. რა თქმა უნდა, ქართულს ისეთი ძალა არ აქვს, როგორც დაუშვათ დიდ სახელმწიფოს, ხო? და უნდა თქვას, რომ მე მქვია გიორგი. და გასაგებია რომ შენ დაგჭარბობს ის ძლიერი, ხო? თან კოლექტიური ის დასავლეთი. ის ურჩხულის მსახური, ხო? დაგჭარბობს. მაგრამ ლიქწერიაში წერია ვისაც გოისა ყური აქვს მენადისმო ის მინუს რა პირდაპირ აქვს მაცხოვე რომ კრავს ძირი აქვს ძალა მაგრამ კრავი ძლევს ხეთს და თავრობას ბევრ რაღაც ნაბიჯებს დგავს აქედან რასაც ისმენს და რაც ის კითხარით რომ ყველა ლაპარაკობს რა ამ სიტყვით ბატონაგაკის ბაგეთთან გამსხავდებული სიტყვით და აი ამ აზროვნებით ამ იდეოლოგიით და ერთ-ერთი უმთავრესი ის იყო რომ ეხლა დღეს რა არის რომ ქართულობა მოგითხარი თავშივე დავიწყე რომ ეკონომიურად ჩვენ სახსარი არ აქვს და ხალხი გარბის დემოგრაფიული სურათი არის კატასტროფული ქართული რომ არაფერი არ მოხდეს ომი ჩვენ დავიცლებთ რა ოჯახები არ იქნება და ასე შემდეგ და შეადარა და ევროპაზე ძალიან დიდი ფასებიაო სასურსათო პროდუქცია ეს ევროპაში არის და პარლამენტმა მიიღო ზომები ამის თაობაზეც ვისაუბრე და სხვათა შორის რასაც საუბრო თავრობა ნაბიჯ რაღაცებს დგავს ქვეყნის სასიკეთო ქართული ენის სასიკეთო და ანტიკორუფციული საკითხები დაიწყო პარლამენტმა დადგენილებული მიიღო ჩაიშვა ეს გეგმა რა ხდება რას ხედავთ რა? როცა უკვე უნდა მოხდეს რაღაცები და სიკეთეები და პირდაპირ ქართველებს, პირდაპირ ქართულ სახელმწიფოს ომი გამოგვიცხადა ბრიტანეთმა რა. უშიშროების თანამშრომელი პირდაპირ უშიშროების სამსახურის წინ მოგიკლა ქართულს. მოდულის შენობაში. ანტიკორუფციული სამსახურის მაღალჩინოსანი ოფიცერი, პატიოსანი, წესიერი, პროფესიონალი კაცი თავისივე მანქანაში აღმოაჩინეს დილას რომ მივიდა, აღმოაჩინეს წესასწაული არ არის წელი დაგდება. არა, თვითონ იქ twins იცით. ვაჟებს შაველას მოდული ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში. იქ შენობაში პირდაპირ სულ ტყიავქვე პისტოლეტ ტყიავქვევით და საველი აი ჩაცმული სამოსით დადის შეერარებული პატრულირებს ესე დადიან ადამიანები რომ ეს სახელმწიფო უსაფრთხოების და უშიშროების ერთ-ერთ რეჟიმით და პირდაპირ ხედავთ და აქ მანქანა იქვე ეყენებას და გასროლის ხმა ვერ გაიგეს გამლელმა გასროლი ესე იგი კაცმა თავი გადაწყვიტა რომ თავი მოეკლა და კაბინეტში არ მოიკლა თავი რომ ის არ შეწუხებულიყო და იქ არ შეწუხებულიყო თავის თანამშრომელი რა მაყუჩი გაუკეთა და თავისი იარაღს და გამოვიდა და იქ ქუჩაშიც რო არ შეეწუხებინა ხალხი მაყუჩით მოიკლა თავი რა სისულები აღარ თქვენს მიერ პატივცემულო ძალოვანო სტრუქტურის წარმომადგენლებს მოუმართ ესეთი. აგერ თვითონ აწეიებს ისა და ზებნაში ყავთ რომანო ფარცხალაძე გამოცხადებული და რომელსაც ედავება გამოძიება და სახელმწიფო ამ ყრელობას. ის გამოს ის გადასხვეწია და დაკავებულები არიან ძმები მიკაძეები და ასე. შეხედეთ ახლა ეს ადამიანი ვის დაიქირავა დავუშვით ის პროკურორი ხო და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ეს ვიღაცა გვარად უცილაური რომელიც პასუხისგებაში არის მიცემული და აღიარებს რომ ანესროლა აი ამ ჯანგველაზეს და
და კადრებიც არსებობს რამდენს სპეციალურ დანიშნულების რაზმელი, სპეციალურობის რაზმელი, რა თქმა უნდა, ჯარისკაცის საქმე არის, რომ მოწინააღმდეგე მტერი მოგლოს. რამდენს ის ომში რო ხარ ადამიანი და სპეცდანიშნულების აშშიც რო ხარ და ჯარისკაცი რო ხარ, ნუ მოწინააღმდეგე უნდა მოკლა, იმიტომ რომ მტერია რა. მაგრამ რაც შეეხება აი პროფესიონალ ლიკვიდატორს, პროფესიონალ კოლერს, ის აკეთებს ერთგასრულს. ერთგასრულს აკეთებს. ამ ადამიანმა ეს კაცი ვერ გამოძებნა, გესმით? რამდენი კრიმინალური ესე იგი დაჯგუფებები არ უნდა იყოს. მას კვალიფიკაცია ჭირდება ასეთ პროფესიონალურ შესრულებულ კვლევას. როგორც კიცმარიშვილი, ეროსი კიცმარიშვილი, რომ ერთი გასრულით არის რა მოგული რა და რომ ვერ არის გამოძიებული ეროსი კიცმარიშვილი, რომ თავი მოიკრა რა. და ბევრი ასეთი გამოუძიებელი რომ თაროებზელა სინამდვილეში პოლიტიკის გამო. ხო და რატომ ესე იგი ამ კაცმა რომელიც ამ ძალოვან სტრუქტურებში მუშაობდა ესე იგი ეს პროფესიონალი რა რომელიც იუველურად ასრულებს თავის საქმეს ხო ერთი გასრულა და ერთი სიკვდილი კაცის ვერ ნახა და როგორ მოხდა რომ ანტიკორუფციული სამსახურის უშიშროების მაღალჩინოსანი ოფიცრის ლიკვიდაცია მოხდა ეს რომ შავთვალოთ რომ ოლიგარქები ესე იგი ადგილობრივი ეს მელეხი რომლებიც ამას ეწინააღმდეგებიან სპეკულიანტები არიან სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მარკეტები ორი ნაბიჯი სპარი რაც კი და მარკეტებია ესე იგი სულ ამათი ისენია რა ეს ასუსატო ისენი აი ამ ადამიანების რაც რომ წინამდე რა ვერ მოძებნიდნენ მაგებს და რა ესენი არიან პირდაპირ ხაზარაძე ხო უნდა გამოუშვო თურმე რა ხაზარაძე და ესენი რა ეს პატიცემულები მე ვახშე ეს მართლაც მელეხი ხალხი რომელიც ქართველების წინააღმდეგ არიან მუდამ. აკურ მილიონებს შეუძლებელი აკი არ აკეთებენ ინვესტირებას. მიაქვთ და იქდებენ. ისინი კიდე ის იქიდან უთითებენ აი ამ პარტიას მიეცი აი ამ საქმეში და ესენი გვიწყობენ ამ უბედურებას. ეს ვინ გამოგვიცხადა ეს? ბრიტანეთმა გამოგვიცხადა. აქ არის იყურება, იმზირება ბრიტანეთის სპეცსამსახურის ყურები. და ამ დროს ძალიან საეჭვოდ ემთხვევა, რომ ზელენსკი ისევ უშვებს საქართველოში თავის სრულუფლებიან ერებს. ესმით? ისრაელის აქ. ამ დროს რეალური დიდი საფრთხების და გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა. გამოსავალი რა თქმა უნდა არის თუ ქვეყანა ცნა გადარჩენა ვინდა ის ქართველს ეს რაც მერთმა დაგვავალა ის უნდა ავასრულოს. მაგრამ კიდევ ვამბობ ეს არის პოლიტიკური გზა. კერძოდ ჩვენ პარტიას ყველა იმ ადამიანების იმ კრებულის იმ წარმომადგენლების გასაგონად ვამბობ, რომ ყვარდათ ყურად იღოთ და გაიგონოთ, რომ ჩვენი პარტია კი არის გადამრჩენელი, ან ძლეველი, ან კიდე რომელიც სხვა არაშევიოგი და სხვა ვინმე ან ადამიანი. არა. ჩვენი პარტიის ხელმძღვანელობით იქნა გამოხატული ქართული ერის ნება ხელმოწერებით 2 მილიონზე მეტი ადამიანის, რომელმაც გამოხატა თავისი პოლიტიკური მოთხოვნები, თავისი ნებელობა გამოავლინა ხელმოწერებით ფურცელზე, ამის საფუძველზე, ამ ხელმოწერების საფუძველზე, თავარი მოთხოვნების საფუძველზე, ჩემი თავი ქართველს ჩემად მეყუდნოდეს, რომ მე შევცვალო არსებული წესწყობილება, საზოგადოებრივი ეკონომიკური ფორმაცია, მაისი ზედნაშენი პოლიტიკური მართვის სისტემა და სახელმწიფომ გამოვაცხადო აი ამ გეოპოლიტიკურად დაწესებულ ადგილზე, გეოპოლიტიკურად აი ამ რეგიონში ნეიტრალიტეტი განსაკუთრებული სტატუსი. აი ამ ხელმომწერთაგან ყველა საერთაშორისო ნორმა იყო დაცული რაიონებში, დაბებში არჩეული იყვნენ დელეგატები და დელეგატები იქნენ მოვლენილი, დელეგირებულები იყვნენ აი ამ ხელმომწერთაგან ამ ადამიანებისა, დელეგატებისა და რომლებსაც
ამ ყრილობაზე მიიღეს ეს იურიდიული დოკუმენტი, რომ ეს უნდა გადაწყდეს. ვინც ამ ერის ყრილობის წინააღმდეგ და ერის უმრავლესობის, მისი უდიდესობა ქართველი ერის წინააღმდეგ გაისარგეთ, ყველანი თქვენ ახლა მოღალატეები. ერთია რომ სამართალში ერთია სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, პარლამენტი დაუშვებს საკანონმდებლო ორგანო მიიღებს რომელიღაცა ნორმატიულ აქტს, კანონს, მაგრამ თუ ის არ აღსრულდა ან სასამართლო გადაწყვეტილება, ან კიდე ნორმატიული აქტი, კანონი გინდა მიიღე და გინდა არ მიიღე მაშინ მართალია მიდგომა. მაგრამ ვიღაც ვის უნდა აღესრულებინა, რა თქმა უნდა იმ ადამიანებს ვისაც ეკუთვნოდა აღსრულება. ეს ვინაიდან და რადგანაც ხელისუფლება არ გამოდის, ჩვენ უნდა გამოსულიყავ. აი რომ უნდა გამოსულიყავთ მოედანზე, აქ იმუშავე მარკოზაშვილის დასელება. მარკოზაშვილის დასი იყო ერეკლეს მოწინააღმდეგე ბანაკიდან, ერეკლე მეორეს გულისხმობ, რომლებიც დადიოდა სოფელში წამისში ომში რო იყო ერეკლე აღარ ისინაში და ეს დიდი უბედურება რო იყო, დადიოდნენ მეფემო შემოგითვალათო, ომი აღარ იქნებაო და სახში დარჩით. აი ეს მარკოზაშვილების დასელები იგივე მარკოზაშვილისა შთამომავლებმა თქვენ ქართველებს ხელი შეუშალეთ რომ იმ საერთო მოედანზე გამოსულიყო ყველა ერთად. თქვენ ყველა ვინც ამ ეროვნების უმრავლესობის გადაწყვეტილების წინააღმდეგ ნებსი თუ უნებლიეთ გიმუშავნიათ ყველა მოღალატეები. ვინმე თუ იტყვის და მეტყვის თქვენ და თქვენ გულში აიტყვი რა ხმამაღლა დაახმოვანებთ რომ აკაკი ჯორჯაძე ვინ იყო ხო? ხო, აკაკი ჯორჯაძე თავი ქრისტე არ გამოუცხადებია. ეს სიტყვა მოვიდა ცხოვრთობილი მასთან. და თუ არ წამს შენ ქართველი არ ხარ და მრავალშობ რა ან ურსულო ქართველი ათეისტი ქართველი ხარ. მაიცოდე. უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება. უმრავლესობა მიიღო რომ ეს უბედურება, ეს თავსმოხეული საშინელება ჩვენ უნდა აი ეს სამართლებრივად უნდა შეგვეცვალა. მშვიდობიანების და ამის წინააღმდეგ წახვედი? ვინ სახვედოთ ყველა? მტრები და მოღალატეები. მე კიდევ არ გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებსაც თქვენს რომ თურმე აკაკი ჯურჯაძე რა ქვია? კაბალისტი ყოფილა, იმიტომ რომ თუ ისა ესე იგი როგორ არის გაბირსებენ რაც ავიკითხე რომ მასონებთან როგორც შიოლაშვილს ეძახის ჩვენს უწმინდეს პატრიარქს გამიგე? ხო, მეგონება ესე იგი მახას შიოლაშვილს მოიხსენია ჩვენს პატრიარქს, ესე იგი ის ფიქრობს ესეთი ადამიანი ვაიჭკოის არ უჩის ეგეთი ქართველი რომ პატრიარქის დამცრობით, დაკნინებით და შიოლაშვილის სახელით მოხსენიებით, ეხლა ის თავის თავს გაანადიდებს რა. ბიჭო, შეუცდარი არავინ არ არის. არც პატრიარქი, არც ლაშა და არც ნებისმიერი. და არც შენ, როდესაც პატრიარქს ესე იმიტომ რომ შენ ჩემო კარგო, თურმე ჩემი სეხნია ყოფილიყარ, ბიჭო. რაც არ უნდა მართალი იყო რაღაც გარკვეული მოსაზრება. შენ შეურაცხყოფას აყენებ ჩვენი წმენის სიმბოლოს? ხო, მონაწილე შესაძლებელი კი არა და არის. ნებსი თუ ეკლესია ვარ ჩვენ ყველანი მორწმუნე და რაღაცა იმპერიპეტიებში ნებსი თუ ნებლიეთ ერთმანეთის წინააღმდეგ იარაღი გო გაგებული და ერთმანეთი ყავს მოკლული და გამეტებული. მამა რაც არ უნდა პუანი იყოს, მამას უნდა შეურაცხყოფა მიაყენო? სულიერად მამა ილია. ეს კაცი წახვედი შენ ჩემო კარგო და თურმე ესე იგი წავიდა ეს პარცემული და ვაღაკიო კაბალისტია. ბიჭო, კაბალისტი როგორია? კახეთში კი არის სოფელი კაბალი. კაბალისტი არის 22 ასონიშანი ებრაული ამბანის ასონიშანი 22.
იგვიდან არის შექმნილი ეს მოძვის სულიერ ეზოთერული მოზრობა. კი ბატონო. ჩვენ გვაქვს 27 მეტი, რომელსაც თავისი დიგიტოპია აქვს მასოთარული ამბაში და რომელსაც აქვს თავისი რისხვით მნიშვნელობები და კიდე 3 კიდე რომელიც სულ 40-ია. 3 რომელსაც არ აქვს რისხვით მნიშვნელობა და არც ლეგიტიმური მნიშვნელობა, მაგრამ სულ 40-ია გასონიშნული. და ამით არის შემდგარი მთელი ეს სამყაროს კოსმოგონია და სამყარო ესეა წარმოგვიდგენილი, რომ მაცხოვრებლად თქვა, მე ვარ აი რა შოშია კაბალისტი აგამი ჯუჯიც. მე მე რო ჩავატარე ადამიანი 100 კაცი ჩემს პარტიის ყრილობაზე საკმაოდ ჩვეულებრივი აქტუალური საკითხი იყო ჩავატარე მე პარტიის ყრილობა ჩავატარე. ხო, მეტი არ ჭირდება. ხო, იმდენი არ ვიყავით. 100 კაცმა კი არ შევაგროვეთ 2 მილიონზე მეტი ადამიანი. მეტი ვიყავით. მაგრამ იმიტომ ვთქვი რომ შევცუსტით, დავწერ ხალხი გავიდა, გამოვიდა, ხალხი და ასე შემდეგ. მაგრამ შენ რომ მოხავს ბიჭო, მე მეუბნები 100 კაციანი ყრილობა და 100 კაცი იყო და ეროვნული ყრილობა, შენ ძალიან კარგად იცი შენ მამაძა ბიჭო ვიღაცა ხარ. 5-9-5-28-19-72 დამირეკე შეახვევ შენ. დამირეკე ლაშა გიორგილოუნიძე და შემხვიში. და დაგისაბუთებ რომ ძალიან კარგად იცი მართალი და სიმართლე რა. ბიჭი ხარ დამირეკე რა. მე Facebook-ი არ ამაქვს და არც ჰაკერი და ეგეთი ცოტა სიპრო. დამირეკე ერთი რა და შემხვი რა. აგაკი ჯორჯეზეზე რო ლაპარაკო პირი გამოირეცე ბიჭო. და დაასაბუთე მაშინ რა. დამისაბუთე ერთ-ერთზე რო შემხვი. ახვარი რო გითხარი, ახვარი ხარ ბიჭო შენ. შემხვი თბილისელიო და ნახალუკელიო. არ დაასაბუთე? მიიღებ იმას რაც გეკუთვნის. ესევე ეკუთვნი დანარჩენ პატივცემულებს რა. ვინც მიხარავს ქართველი ერის წინააღმდეგ მიდის. რო ქმნით ამ რაღაცა მოძრაობებს და რაღაცა ეროვნულ და საერთოდ ეროვნულო. ჯერთი თლიანად ეროვნული მოძრაობის შეფასება მაშინ გამოვლინე 80-იანი წლების ბოლოსკენ რო დაიწყო ეს ეროვნული და ჩვენ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობაში რომ ყველა ვიყავით ჩართული და რომ დამოუკიდებლობა გამოგვეცხადებინა და გამოვაცხადეთ კიდევაც დაიშალა საბჭოთა კავშირი. აღმოჩნდა რომ თურმე ეროვნულმა მოძრაობამ აკეთა ერევნის საქმე. აი გვერდზე რო ყავს ჩვენი არმია. დედაქალაქი რო ქვია ერევანი. თქვენ ეროვნული რაღაცა იმებს გინდათ ქართველობის გადარჩენა გინდათ და ამ გზას, რასაც ქვია, პოლიტიკური გზა, სამართლებრივი იურიდიული დოკუმენტი იმას უგულები, ხო? ძალიან ბევრს ვიცი. ძალიან ბევრთან ამა კარგი ურთიერთობა. მაგრამ როდესაც ესეთი რიხით აცხადებო, იცი და ეს არ არის და მე ჩემი შეხედულება, ბიჭო, შენ შეიძლება შეხედულება გქონდეს. ასე უმრავლესობის ნება არის ეს. ნუ შეიცვალოს არსებული წესრიგება, შეიცვალოს სამართლებრივად ის ზედნაშენი პოლიტიკური და საქართველოს განსაკუთრებით ნეიტრალიტეტი განსაკუთრებით. განსაკუთრებული სტატუსი. შენ ამის წინააღმდეგ რა გქონდა? რომ ქართველობა მართოს ქართულად, ქართული ცხოვრების წესი, თავის ქვეყანა. და ქართული ცხოვრების წესი კიდე რა ერთად მთავრობას უნდა უთხრა, რომ სასწრაფოდ ბევრი რაღაცები მიიღო მთავრობამ, ეხლა უნდა აღნიშნო ქართული ერის აი ამ კრებულის ქართულის ნაწილის მთავრობაში მისყავს. ბევრი ისეთი რაღაცების გადადგა, რაც ქართველისთვის საჭირო და საჭირო მნიშვნელობის. გულისხმობ, როდესაც თქვი სოციალურ საკითხებზე ეგრევე გამოეხმენა. მანამდე რო თქვი რომ აგენტურა და ეს ბრძოლა, აგენტის კანონი მიიღო. საერთოდ არის მთელი რიგი მუცილების ის რომ სამშობლოს ღალატისთვის მორატორიუმი გავდა მთელი რიგი, იმიტომ რომ მექანიზმი. მექანიზმები ამუშავდეს. ქართული ოცნება ვინმეს მოგწონს ამ ჯეთი
რატო უნდა გიყვარდეს? ან არ გიყვარდეს. ჯერ ქრისტიანულად ყველა უნდა გიყვარდეს, მოყვასი რა. თავობაში ვარი არ უნდა გიყვარდა ეს. მაგრამ თუ კაცი შეცდომაშია, უნდა უთხრა და მიუგიტო. ხო და აი მე ვეტყვი ჩვენს თავრობაში მყოფ ადამიანებს, ჩვენს პარლამენტს, რომელსაც მე საკმაოდ მე მგონია რომ ეხლა პაპუაშვილს რო უსმენ ან ყობახიძის რო უსმენ რომ ბატონ აკაკის და ჩემთან ერთად ისმენდნენ ამ რაღაცებს რა ამ ახალ სიტყვას ახალ ცნობიერებას აი ეს ჩაბუდებული აგენტურა რო არის რა იგივე ყველა პარტიებშიც და მთავრობაშიც რა ეს იყო რომ თვითონ იჭერთ კაცო ამ ხალხს და გამოგობთ საერთოდ ძალიან ეს ამბავი რო არ მოხდეს მოკლედ აი ეს დიდი ზღვარი სახელმწიფო მინიმუმი და ეს 10,000 და 40 და 100,000-ები რო აქვს თურმე ჩინოვნიკებს მინისტრებს კარგად იცით ჩემო კარგებო ჩემო ზუსტასებო მაგალითად შვედეთის მაგალითზე მოგიყვანთ შვედეთის სოციალური სამინისტროს პირველი პირი ქალბატონი იოა ჯულია მარგარეტ იოჰანსენი საზოგადოებრივი ტრანსპორტით დადის და ახლობელმა მე ფეისბუქი არ მაჩვენა აი ეს იქროდის გამოდის და დადაგებულია ზოგადად დეპუტატი დიდი მარჯა განსხვავება კი არ არის ჩვეულებრივი მოსამსახურეს თუ მუშის ხელფასიდან იმ დეპუტატის და იმ მინისტრის დიდი განსხვავება კი არის ამ ხელა განსხვავება რო არის და მე იქ რომ მიდიან და ლობირებენ ეს უნდა და მინისტრები რო დადიან და ლიმიტები რო აქვს საწვავზე და ლიმიტები რო აქვს კაცო დაცვებით რო დადიან თუ შენ კაი კაცი ხარ რატო გეშინია მაშინ მინისტრი ხარ ეს მინისტრი ხარ უშიშროების უდიდესი და პროკურორის და იარაღის სტარების უფლება გააქვს ბატონო დეპუტატიც ხარ და იარაღის სტარების უფლება გააქვს რატო გეშინია რატო გადიხარ და ეს უნდა შეიცვალოს რომ ეს სწრაფვა სხვის ხარზე ცხოვრების ეს პარაზიტული ისა მოიშალოს ძალიან კარგი მომწონს რომ აი ესეთი ყურად იღებს და ბევრ რაღაცას ასრულებს და ეხლა ცოტა საკანონმდებლო იმით რა ქვია დასრულებელო კარგი იურისტები ყავს ძალიან კარგი ბატონი ირაკლი მაგალითად თვითონ გამოაგდეს აი ამ სატანისტებმა ლექციებს კითხულობდა ჩემ ალმა-მატერში ჩემს დედა უნივერსიტეტში კაცო იმიტომ რომ თან მოეხლა შეიძლება დაკროთ საქმე რა კარგი უნივერსიტეტი დაჭიქით უნდა დაჭდეთ და აი ესეთი შეემუშავეთ რომ აღარ მოხდეს ესეთი იმიტომ რომ სალაპარაკო არ უნდა მივცეთ ეს და თან კიდევ რეალურად უნდა შეიცვალოს სოციალური რაღაცა საერთოდ ხალხი ჩამოდნა, აი როგორც ათელი ჩამოდნა საქართველოში ქართველი აღარ რჩება. აი ამ თემებზე კიდევ შემდგომ შევეხები და მინდა აი ამ ნოტაზე არ მინდა დავამთავრო. იმედი მინდა დავიტოვო იმისა, რომ აი ეს ქართული შემცდელები გონს მოხდათ. და კიდე ერთ ხას გავუსვა. ბატონ აკაკი ჯორჯაძეს უნდოდა ყველას გადარჩენა, კეთილისაც და ბოროტისას. იონას ასწავლი მაგაში მდგომარეობდა. მაგრამ ბატონ აკაკი უფალმა მამაზეციერმა იმიტომ გაიყვანა, რომ ამაზე ქართველმა ერმა უარი თქვა. მეორედ მოსულა ამით არ დამთავრდა. არ გინდა ნებით ესე იგი ყველას სიცოცხლე და გახარება გავიყოფით ესე იგი გადარჩება ნახევარზე ის რომელიც ეწინააღმდეგებით ღმერთის ნებას დაიხოცებით იმიტომ რომ ჩვენი ამ ნახევრის ჩვენი სიკვდილი გინდათ აიტო ვინმეც ვიტოვებ რომ გონს მოხდეთ რა და სწორ არჩევანს გააკეთეთ რა ქრისტეში თუ ანტიქრისტეში რა გულისხმობ არა ლაშას ან აკაკი ჯორჯაძეს არამედ მაცხოვარ ჩვენ ყოველ სიტყვას და მის სიტყვის მიმღებ მისი უდიდებულესობა ქართველებს რომლის თავისი ნება პოლიტიკურად სულიერად ხორციელად გამოხატულია